ხოლოს ხუთშაბათ 15 საათზე და 10 წუთზე Radio Georgian Times-ის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. Radio Georgian Times-ი FM 92.3. ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. Შუადღე მშვიდობისა სპორტის გულშემატკივრებო, განსაკუთრებით კი ძიუდოს კომაგებო, დღევანდელ ეთერში Radio Georgian Times-ის სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო, მე მის წამყვანი დავით ხვადაგიანი გახავართ და დღევანდელი ჩვენი გადაცემა, როგორც მიხვდით, მთლიანად ძიუდოს დაეთმობა, მით უმეტეს რომ სასაუბროც ბევრი გვაქვს გამომდინარე იქიდან რომ რამდენიმე დღის წინ ხორვატიაში დასრულდა 23 წლამდე ახალგაზრდული ევროპის ჩემპიონატი, სადაც ჩვენმა 23 წლამდელთან ნაკრებმა საკმაოდ წარმატებულად დაასპარეზა, დაიკავა გუნდური პირველი ადგილი, მოიპოვა 2 ოქროს, 2 ვერცხლის და 4 ბრინჯაოს მედალი, ხოლო დღეს ჩეხეთში, ჩეხეთის დედაქალაქ პრაღაში კი სტარტი აიღო უკვე უპროსთა შორის, ასე ვთქვათ, ეროვნული ნაკრების დონეზე, ეროვნული ნაკრების წევრთა დონეზე ევროპის ჩემპიონატმა, სადაც რა თქმა უნდა ჩვენი გუნდის წარმომადგენლები გამოდიან დღეს ორ წონით კატეგორიაში. Იასპარეზეს ვაჟებმა და ასპარეზობენ ვაჟები და ასევე ორ წონით კატეგორიაში ქალებიც გამოდიან. ამაზე მოგვიანებით და დაწურლებით უფრო ვისაუბრებთ. გეტყვით რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან საქართველოს ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგი ათაბეგაშვილი და 23 წლამდელთან ნაკრების მწვრთნელი გიგი ბოჭოიძე. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა რომ ღებულობთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას და გადავიდეთ ასე ვთქვათ პირდაპირ საქმეზე. თავდაპირველად გამლი ჩემპიონატ შევეხოთ რა თქმა უნდა და ბატონ გიორგი თქვენის ნებართვით მწვრთნელთან გადავალ. პირველ რიგში მე თქვენ ერთგვარი შეჯამება რო გააკეთოთ. გიგი, მინდა მოგილოცოთ ის წარმატება, რაც ჩვენმა ახალგაზრდულმა ნაკრებმა მიაღწია ევროპის ჩემპიონატზე, გუნდური პირველი ადგილი და პლუს მედლები ხვალრიელად, თუ შეიძლება ესე ითქვას. და მოდი თქვენ გვითხარით, რამდენად კმაყოფილი ხართ ბიჭების გამოსვლით? შეიძლებოდა მეტი თუ არა? რა გქონდათ გეგმები დასახული, როდესაც მიემგზავრით ევროპის ჩემპიონატზე მიემგზავრებოდით და რამდენად შესრულდა ის ამოცანები, რაც იყო გუნდის წინაშე დასახული? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს, მადლობას მოგიხდით დაინტერესებისთვის, მოწვევისთვის და რა ვიცი, რაც შეეხება ევროპის ჩემპიონატს, ორი გუნდით ვიყავით, ორი ჩემპიონატი ჰქონდა ახალგაზრდების ცალკე და 23 წლამდე ცალკე. დავიწყებ ახალგაზრდებით, სადაც მეტი მოლოდინი ჰქონდა, მეტი გეგმა ჰქონდა, მაგრამ იქ გამოყოფ ერთ სპორტმენს, რომელმაც გაგვიცრუა იმედები და სპორტია ხდება და რაღაც და ელემენტარული შეცდომის გამო იქ შეიძლებოდა სხვანაირადაც ის გდების მიცემა და გაგრძელებულიყო. ის შეხვდა მე დარწმუნებული ვარ, ვლადიმერ ახალგაზრდაცი თავის ჩემპიონობით გაგვეხარებდა, მაგრამ რას ვიზამ, სპორტია ხდება. მეც ველოდით იქ იყო რაღაც მიზეზები იმის გამო, რითაც მეტი შედეგი ახალგაზრდებში ვერ გავაკეთეთ, მაგრამ ამ მიზეზებზე არ გამომახვილებ ყურადღებას, იმიტომ რაც მოხდა ყველაფერი ჩვენი ბრალია, ჩვენ თავს ვაბრალებთ, ანალიზ წურს გავაკეთებ და მომავალში ამ ბიჭებს, ვინც ახალგაზრდებზე გვყავდა წაყვანილი, კიდე უწევთ. ახალგაზრდების ჩემპიონატი ახალი გუნდი იყო, გამოუცდელი გუნდი იყო, მოგეხსენებათ ამ კორონა პანდემიის გამო არ მთელი ცხრათვე გაჩერებულები ვიყავით, ის ბორებს ვატარებით რაც მას, შეჯიბრის პრაქტიკა არ ქონდათ ბიჭებს და ამიდან გამომდინარე ცოტა გაჭირდა, მაგრამ არც იქ არ იყო ორიგო შედეგი, იქაც გუნდური მეორე ადგილი დავიკავეთ, ერთი ჩემპიონი ყავს, ერთი ვერცხლის პრიზიორი, ერთი ბრინჯაოს პრიზიორი. რაც შეეხება 23 წლამდელებს, იქ რა ვიცი, ქართველები ვართ და ყოველთვის მეც ვითხოვთ, მეტი გვინდა, თორემ შენიერი შედეგი იყო. კი ბატონო, კი ბატონო. ბოლო დღეს 4 ჩემპიონი უნდა ყოლო და ორის მაგივრად. ამის დიდი შანსი იყო ონის ესანებლიძემ, იგებდა შეხვედრას პატარა ელემენტარული შეცდომის გამო ფინალში გადასასვლელი დათმო. ასევე გელაზალიშვილმა იჩქარა ცოტათი და რაღაც თავის დაჯერებულობა აკდა თვითონ ფინალში, რომ და ამიდან გამომდინარე პატარ-პატარა შეცდომის გამო მივედით ამ შედეგამდე. თლიანობაში? ფლიანობაში მე ვფიქრობ, რომ დავი დამაკმაყოფილებელი კარგი და რა ვიცი, მე მგონი რომ რა ვიცი, ვერ დაგიწუნები შეიძლება. კი ბატონო, სანა ბატონო გიორგი, თქვენთან გადმოვალ, მსმენელი არის ხაზზე და მოусმინოთ, კითხვა იქნება, ალბათ არ ვიცი თავის პოზიციას გამოთქვას. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, ბრძანეთ. დიახ, მოგესალმებით ბატონებო, გილოცავთ ამ წარმატებას და ბატონო მწნელო, ბატონო პრეზიდენტო და რა თქმა უნდა ფეხბურთელებს გადაეღოთ ეს და
კარგი იქნებოდა კარგი და ქართული მიდგომა და ეთამაშოთ იმიტომ რომ წინაკვირას დავრეგეთ და შეფინა ხუჩაბაც და გითხარით რომ ვერ გავალთ მეთქი ვიცოდი სამწუხაროდ ესია ხო ეხლა რაც შეეხება არაფერი დასანანი არ არის არაფერს არ შეხედვირეთ ბატონო გიგი წინვალია ყველაფერი უბრალოდ გამენა და გელა ზაალიშვილი იმიტომ რომ გელა ზაალიშვილმა დაამტკიცა თავისი მაღალი კლასი თუნდაც ეხლა ბუდაპეშტის ტურნირზე მესამე ადგილია იყო მართალია მაგრამ არ დაგვაუვიწდეს რომ ისე ძლიერ მეტოქეს უგებდა ინალტასს რომელიც შემდგომ ჩემპიონი გახდა რა თქმა უნდა ბაშაევის მოუგო ფინალი და ეჭვი არ მეპარება რომ მომავალში გადაზალავს კიდეც მით უმეტეს ტასოვი კიდე გურამსაც დამარცხებული იყოს მინსკში კარგად გვახსოვს ოლიმპიადის ფინალში ასე გელა ზალიშვილი ძალიან მიყვარს ეგ ბიჭი კიდე იმის გამო რომ ხარასავა ულამაზეს ტრიალში გადააბრუნა და დაანახა იაპონიის ცა ისე რომ ეს ბიჭი თავის სიტყვას სიტყვის და წინვალე ფუქსელ შატერს ქართულ ზივდუში ეჭვი არ მეპარება და სანამ კითხოს დაუსვავდი ბატონ პრეზიდენტს აი ორიოდენს წონებს გადავხედავ რაკი მიდი ჩემპიონატზე ნუ ლუხუმ ხუმიანზე გასაგებია ვინც არის ლუხუმა მთელი იაპონიაში 2019-ში ყველა დასა მთელი აზია გაანადგურა ასე თქვა თავის მონღოლებით ტაკატო ნაგაიამებით და ასე შემდეგ კორეელებით ისე რომ ლუხუმის არაფერი არის საყვედურება და ლუხუმი თავისას კითხვის ასე თუმცა სამწუხაროა რომ მამელუქის სახით ძალიან ძლიერი ის გამოუჩნდა იაგოს სახით რომელმაც რობერტ შვიდობაძეს კი დაამარცხა ისე რომ დიდი ომი იქნება მათ შორის ეჭვი არ მეპარება კითხვა რაში გამოიყურებს ზანით რა თქმა უნდა რომელიც სამწუხაროდ რუსეთის სახელით გამოს ნუ მაგრამ ვაჟა მარგველაშვილი ვაჟა მარგველაშვილია თავისთავად ვაჟას არ უკისს არაფერი უბრალოდ ეს ფსიქოლოგიური ცოტა ის უნდა გადააგდეს მე მგონი დამესახმებით აზიელების შიში იმიტომ რომ თუ გვახსოვს რომ ბაზილემ მოუგო ფინალში წინვალეთ დააგდო ბაულანი ლეგენდარული ბაულალი ვაჟასაც შეუძლია ესეთი გააკეთოს ყველაფერი ხდება ნუ გაცილებით თუმცა აქ საქმე შავდა პროფილს იმიტომ რომ რუსტამ ორუჯოვის საშინელ ფორმაშია რომ იყვიან ჩვენ და სამწუხაროდ ის ფორმაშია რომ გაიქცა ჰეიდარო წინვალე მოკიდავე და ზემო წონაში გაიქცა რომელიც უჭირს სტილის მე უფრო მომწონს რა თქმა უნდა ორუჯოვზე ნუ ახლა ოლიმპიადაზე უძლებელია ოღონდ ეს თავისთავად ცხადია ეს საოცარი ადამიანი კიდე რა შეხება კითხვა რაში მდგომარეობს კითხვა თუ შეიძლება რომ გითხრათ კითხვა დიახ ორიოდე სიტყვით ვიტყვი თუ შეიძლება და ეჭვი არ მეპარება რომ გადაიძლა ძალიან კალეკი და გურამი დაეტაკებიან რაღაც ეჭვი მხრის მაგარი და როგორც 2016 ხმა იყო ისეთი დააგდო გურამმა ესეცაც ჩაუტარებს და ბატიაშვილის თავისო ფინალი როს ხახი თლად დახატავდა და ლიპო რა თქმა უნდა ყველაზე ჩვენი ესეთი კაპიტანი ეჭვი არ მეპარება რომ გააკეთებს კითხვა ბძანე თორემ დროში ვარ შეზღუდულები ბატონო მოუგო ისო კითხვა ეხლა თავარი ბატონო ბატონ პრეზიდენტთან იმიტომ რომ ქალებთან გვაქვს ცოტა ცუდად საქმე და ბატონ პრეზიდენტო რა ეთი მომექნებოდა როცა ყავდა ეს წერსთან მიგვახსოვს მან ჩააგდო ყულაბაში ყველაზე კაი მედალი ვერსი ვახსოვს ფრანკს პოსვიტეს მოუგო ძალიან მაგარს და ხوار ფიქრობთ ან ხوار როგორ პერსპექტივაში რომ ისეთი გოგო შევიძინოთ გასაგებია კელმენდის თავინერ დაგვიწმობს და ბლუიდის და აკბენენეს მაგრამ აი როგორც კრისტი დაგუჩია რომელმაც თვითონ იაპონელების გაამწარა და იმის კანადის სახით ასპარეზა დიდი მადლობა ბატონებო და ქართულ ზიუდოს სისულა და სუოქროს გაიხარა მადლობა ძალისთვის ბატონ გიორგი მოდი სანამ კითხვას გავცემდეთ პასუხს შევაფასოთ 23 წლამდე ჩემპიონი შემდეგ დაუბრუნდეთ კითხვას კი მოგესალმებით მე დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის აქტიური გაშუქებისთვის ქართული სპორტის და კონკრეტულად ზიუდოსი რაც შეეხება 23 წლამდელთა ნაკრებს რასაკვირველია ამ გამოსვლას მე უწოდებდი ერთ-ერთ საუკეთესო შედეგს რაც კი ჩვენ გვიჩვენებია ისტორიულად თუ გადავხედავთ 23 წლამდელებთა ევროპის ჩემპიონატზე ჩვენს ასპარეზობას რასაკვირველია გიგამ აღნიშნა რომ მოლოდინი იყო რასაკვირველია და ამ გუნდში 23 წლამდელთა ნაკრებში ტოპ კლასის ზიუდოისტები ასპარეზობენ ისეთი ზიუდოისტები რომლებსაც დაუშვათ შეუძლიათ კონკურენცია გაუწიონ უკვე ეროვნული ნაკრები გუნდის წევრებს შესაბამისად მათ შანსიც კი რეალური კანდიდატები არიან ნაკრებში დიახ რამოდენიმე მათგანი იგივე 66 კილოგრამი მძიმე წონაა მოუყვეთ ამასთან ისიც აღსანიშნავია რომ გუნდში არ იყო ერთ-ერთი გუნდის ლიდერი და მომავალი ვარსკვლავი ქართული ზიუდოს ლაშა ბექაური რომელიც სამწუხაროდ აი პანდემიის გამო ეს ვირუსი შეხვდა და ვერ გაემგზავრა, ასე რომ ამ გუნდს ძალიან ბევრის გაკეთება შეუძლია, თუმცა ის ფაქტი რომ 2 ოქრო, 2 ვერცხლი და 4 ბრინჯაო შენ 9-დან 9 შესაძლებლობიდან აიღო 8 მედალი, გახვიდე პირველ ადგილზე და უკან მოიტოვო ისეთი ქვეყნები, რომლებიც როგორც არის დაუშვათ იგივე რუსეთი, საფრანგეთი, გერმანია და ასე შემდეგ, რასაკვირველია ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო გამოსვლა და მე მინდა მიულოცო მათ თითოეულ მათგანს, რასაკვირველია წვრთელებს ყოველთვის აქვთ იმის განცდა რომ როდესაც იციან მათი შესაძლებლობები რასაკვირველია უნდათ რომ დიპლომატური შედეგი დიახ მით უმეტეს ინფონზე რომ ის წარსულში მიღწეული ჩვენი წარმატება გვაძლევს ამის თქმის ოპტიმიზმის საფუძველს და როდესაც იცი შენ გუნდის შესაძლებლობები რასაკვირველია გინდა მაგრამ ეს არის ძიუდო 7 ოქროს მედალია ხო აქედან ერთიც რომ აიღო უკვე წარმატებულად ითვლება და ჩვენ როდესაც ვახერხებთ ამ ყველაფერს მით უმეტეს ინფონზე როდესაც შეიცვალა ახალი მსოფლიო წესრიგი და ახალი რეგულაციები არის რასაკვირველია ეს ყველასთვის ესეა მაგრამ
რამოდენიმე ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, ხომ? მიიყვანო გუნდი ოპტიმალურ ფორმაში ევროპის ჩემპიონატზე, მაშინ როდესაც შენ არ გაქვს საშეჯიბრო პრაქტიკა, მაშინ როდესაც ქვეყანაში შიგნით გიწევს, ანუ რამოდენიმე სპარინგ პარტნიორების გარეშე, ხო, ჩვენ ძირითადად თუ გადავხედავთ წინა წლებს, როგორ ემზადებოდით, როგორ მივდიოდით აი ამ ოპტიმალურ ფორმამდე, ხო, ეს არის გრძელვადიანი პერსპექტივა, ხო, ერთ თვეში და ორ თვეში ვერ მიხვალ შენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, შეძლეს მათ და შეიძლება ითქვას, რომ სასწაულით ჩაიდინეს, რომ ესეთი შედეგი აჩვენეს და აღსანიშნავია ეს ყველაფერი, რომ აი ამ პანდემიისგან დაწესებული რეგულაციებიდან გამომდინარე, ჩვენ ესეთ წარმატებას მივაღწიეთ და გული გწყდება კიდე იმაზე, რომ უკეთესი არისო. ასე რომ ამ მხრივ მე მისალოცზე რასაკვირველია, ეს არისო ის მაქსიმუმი, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში, ანუ რამოდენიმე მათგანს კიდე უწევს ამ გასაკობრივ კატეგორიაში ასპარეზობა და უკვე რამოდენიმე მათგანი უკვე ეროვნულ ნაკრებში გადაინაცვლებს, იქ იასპარეზობს და ასე რომ წინა აქვს ყველაფერი რა. მოგზალებულად დამაკმაყოფილებლად შეაფასებდი თქვენს როგორ თნობა შეაფასა? დამაკმაყოფილებლად არა, მე შეაფასებდი დადებითად, ისე რომ ჩვენ საპრეტენზიო არაფერი არ გვაქვს, არც თავის სამართლებელი არ გვაქვს არავისთან, არის რაღაც სახეობები, რომლებსაც ამბობენ, რომ აი პანდემია იყო, ხელი შეგვეშალა. პირიქით, ჩვენ გამოვედით, ვიბრძოლეთ, ვიომეთ და შედეგი საუკეთესო იყო ერთ-ერთი. ძალიან კარგი. და მოდი რადიოსმენელის კითხვას ქალთა წენაკრებს და წევრებს შეეხებოდა ზოგადად ძიუდოისტებს და ამაზე რა სიტყვა. რადიოსმენელს რაც შეეხება, საკმაოდ გათვითცნობიერებული იყო და სასიამოვნოა, როდესაც გულშემატკივარი ესე კარგად სიღრმისეულად იცნობს კონკრეტულ სფეროს. რაც შეეხება ქალთა ნაკრებს და ქალთა ძიუდოს, ფედერაციის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება და ასე ვთქვათ, მთავარი ფუნდამენტი აი ამ ჩვენი ძიუდოს განვითარების, რასაკვირველია ეს არის, რომ ქალებსაც და კაცებსაც თანამედროვე სამყაროში, თანამედროვე ძიუდოს სამყაროში ჰქონდეთ იმის უფლება, რომ საკუთარი შესაძლებლობები მაქსიმალურად გამოავლინონ. წლების წინ თუ გადავხედავთ იმ ფაქტს, რომ ქართულ ქალთა ძიუდოში, ხო, თუ რაღაც 30-ოდე გოგო ვარჯიშობდა, დღესდღეობით აი თუნდაც შარშანდელმა აი წარმატებებმა, რასაც მიაღწიეს ქართველმა გოგონებმა, პირველი მსოფლიო ჩემპიონი ყავდა ეთერლი პარტელიანის სახით, იცით, საკმაოდ გაზარდა იგივე მომეცადინეთა რაოდენობა და ჩვენი მთავარი მიზანი აქ ამ შემთხვევაში არის ის, რომ არა ჩამოვიყვანოთ უცხოეთიდან, არამედ გავზარდოთ და ადგილობრივ კადრებზე გავაკეთოთ. დიახ, და ანუ რეალურად არის ამის რესურსის შესაძლებლობაც და იგივე 23 წლამდელთა ჩემპიონატზე სამწუხაროდ იგივე პანდემიის გამო გოგონათა ნაკრები ვერ გაემგზავრა, გამომდინარე იქიდან, რომ რამოდენიმე მათგანს შეიყარა ესენი და დღესდღეობით მათ დამარცხებული აქვს და ორი მათგანი ლიპარტელიანი ასპარეზობს ევროპის ჩემპიონატზე სამწუხაროდ დამარცხდა პირველი შეხვედრაზე, რაც მეტყველებს იმაზე, რომ სრულყოფილად ვერ გაიმოემზადა, ვერ მოემზადა, დიახ, თავის გავლენები იქონია. ასე რომ ამ ხრივ იგივე ახალგაზრდულ ნაკრებშიც ქალთა მიმართულებით არიან რამოდენიმე ისეთი, იგივე ევროპის ჩემპიონატზე უნდა განგზავრებული იყო რამოდენიმე ვინც ჭაბუკთან ნაკრებიდან, უკვე ქალთა ჭაბუკთან ნაკრებიდან გადაინაცვლა და მათზე მწვრთნელები ამყარებდნენ საკმაოდ კარგი იმედებს და იმედს ვიქონიებ, რომ აი ჩავარდნა ამ ხრივ, რასაც ქვია იგივე გუნდურ შეჯიბრებაზე, სადაც სამი ვაჟი და სამი გოგონა ასპარეზობს, მომავალში აღარ გვექნება და უკანასკნელ წლებშია ქართულმა ძიუდომ საკმაოდ ამ მიმართულებით, რასაც ქვია გუნდური ჩემპიონობა, იცით, რომ 9 გზის ევროპის ჩემპიონები ვართ და 3 გზის მსოფლიო ჩემპიონები. მას შემდგომ, რაც მიქსი გახდა, ასე ვთქვათ, გაერთიანდა, გამომდინარე იქიდან, რომ რომელიღაც წონით კატეგორიებში ამ სამი გოგონათან ჩვენ არ ყავდა შესაბამისი დონის, ასე ვთქვათ, სპორტსმენი, ვერ ვახერხებდით გუნდურ შეჯიბრებებში მონაწილეობას და იმედია, რომ მომავალში თუნდაც აი ამ ტოკიოს 2021 წლის ჩემპიონატზე, სადაც უკვე გამართება გუნდური ჩემპიონი, გუნდური ასპარეზობა, იქ შევძლებთ და სრულყოფილად წარსდგებით. მან თუ არა, ყოველ შემთხვევაში არსებობს გეგმა მწვრთნელთან მხრიდან, ფედერაციის მხრიდან ერთობლივად, რომ უკვე 2024-ისთვის იქ თუ კი დღესდღეობით ვიბრძვის ორი ოლიმპიური ლიცენზიისთვის, ქალთა ნაკრებში ის ორი წარმომადგენელი, რომელიც დღეს ყავს ჩვენ და მათი ასპარეზობას გარკვეულწილად ქულების თვალსაზრისით და დარეცხვის თვალსაზრისით დაემატება და რასაკვირველია პოზიციებს გარკვეულწილად გაიმყარებენ, ნახოთ სამწუხაროდ ვიპარტელიანმა დღეს წააგო, მაგრამ ლევიცკამ მოიგო პირველი და სულ რაღაც რამოდენიმე წუთში გამოვა ხა და იმედია. აქვე ვამცნობთ მაშინ ბარემც რახან უკვე დიდების ევროპის ჩემპიონატზე საუბარი, რომ მარგულაშვილმა ორი წრე გაიარა და ამარცხა მიხაელ პულაევი რუსი პირველ წრეში, შემდეგ უკვე მერვედფინალში რუმინელი ფალავანი ლუჩიან ბორ დუმიტრესკუ და უკვე აგრძელებს მედლებისთვის ბრძოლას. ჩვიმიანი გამოეთიშა სამწუხაროდ ასპარეზობას და ქალთა შესახებ კი ბრძანეთ. ისევ გიგისთან გადავალ შეკითხვით. იმ არსებული ვითარებიდან, რაც COVID პანდემიამ შექმნა მთლიანად ზოგადად სამყაროში და პლუს ამას, რომ ძიუდოში მუდმივად ხდება წესების ცვლილება, იქ ზოგი რაღაც დაშვებულია, ზოგი ამში ქულათა აღარიცხვის სისტემა და ასე შემდეგ. რამდენად
მოახერხეს ახალგაზრდება ამ ყველაფერთან ადაპტირება და პლუს რა საინტერესოა რამდენად იყო გამკაცრებული იგივე დოპინგ კონტროლი, რადგან იყო საუბრები, რომ ცოტა შეღავათი იქნებოდა ამ ხრივ ვადას ხრიდან, ხო არ იყო ტურნირზე ამდაგვარი თქვათ ნიუანსები. მოგახსენებთ, რაც შეეხება ამ COVID პანდემიას, გასაგებია ქვეყანაში შიდა ამ 9 თვის განმავლობაში ბიჭები ცოტა დაძაბულები ფსიქოლოგიურად, ცოტა რთული სიტუაცია და გამომდინარე რაკინა ეს ყველაფერი გადავლახეთ, მაგრამ ყველაზე რთული კიდე ისა ის, რომ ჩავდივართ ოფიციალურ შეჯიბზე და იქ მიჩვეულები არიან ბიჭები, ჩვეულები, წესი მიდიხარ, სასტუმროში ლაგდები, აკრედიტაციას გადიხარ, ყველაფერი ემზადები შეჯიბრის და აქ დამატებით ფსიქოლოგიური მომენტი ის არის, რომ ჩადიხარ, ტესტს იღებ, ერთი დღე ხარ каранტინში, ფსიქოლოგიურად სპორტსმენი ელოდება იმას, რომ ვაიმე გზაში რამე, ხო არაფერი მჭირს, კარგი ეს პირველი ეტაპს გაივლი, ძალიან გართულებულია ეს ყველაფერი. მე ცალკეთვირთია. კი, ცალკეთვირთ. მე მეორე ორი დღის მერე კიდევ გიწევს ტესტის, კიდევ ფსიქოლოგიური მომენტი, რომ კიდე რა ერთი დღე каранტინში ვერ გამოდიხარ, წონა გაქვს დასაკლების, სავარჯიშო ხარ რაღაცა, სულ ამ მოლოდინში ამ ფსიქოლოგიურ ეს იყო ბიჭებისთვის ყველაზე რთული, იმიტომ რომ ახალი პირველად მოხდით ეს სიტუაცია, დანარჩენი წესებს რაც შეეხება და ეს ამას შეგუებულები არიან, ეს სირთულეს ამათვის არ წარმოადგენს, უბრალოდ ეს იყო ახალი, უცხო და ვატყობდი ბიჭებს, ეს ცოტა ზედმეტი ფსიქოლოგიური ტვირთი იყო, იმიტომ რომ პირველი შეხვედრა იყო ეს თემასთან და ჩემთვისაც ხა წვნელი ვარ და ბევრ ტურნირზე ყოფილვარ და მარტივად გამივლია ეს ყველაფერი, რაც არის საორგანიზაციო თემა, იქ აკრედიტაცია ის, მაგრამ აქ სულ სხვანაირად იყოს, სულ ჩვენს ისეთი დაძაბული, რომ ველოდები იმას, იქ აკრედიტაცია სხვანაირად, იქ ოთახში არ გიშვებენ, იქ კომუნიკაცია ნაკლები, რაღაც ტელეფონით უნდა ის წერს იქიდან ევროპის ფედერაცია, რომ ესე უნდა ქნა რაღაც ახალ სიტუაციაში მოხდა, ცოტა შეიძლება შენ დაგიდასტურდეს და შენს გამომერ მთელი გუნდი მოხდეს დამატებით პასუხისგებლობა. ბატონებო, გავაგრძელებთ საუბარს სულ რამდენიმე წუთში, რეკლამა მოგვადგა ასე ვთქვათ კარზე და დროებით დავიმშვიდობთ რადიომსმენელებს, დაგველოდეთ ჩვენ კვლავაც გავაგრძელებთ სულ 2-ოდე წუთში საუბარს დროებით. ყოველ ხუთშაბათს 15 საათზე და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. Radio Georgian Times FM 92.3. ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. დაბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, ძვირფასო რადიომსმენელებო, სპორტის მოყვარულებო და კერძოდ ძიუდოს ქომაგებო. ვსაუბრობ დღეს ძიუდოს შესახებ, მით უმეტეს რომ სასაუბრო მართლაც არის. ვისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილში უკვე, რომ ახალგაზრდულ ევროპის ჩემპიონატზე 23 წამდელებმა მიაღწიეს დიდ წარმატებას და შესაბამისად ამ გუნდის დამრიგებელი ბატონი გიგი ბოჭოიძე არის ჩვენთან ერთად სტუმარში, ასევე ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგი ათაბეგაშვილი. და ახლა ასე ვთქვათ, სარეკლამო პაუზის დროს თვას ვადევნებდით უკვე უფროსებში ევროპის ჩემპიონატის შეხვედრას ქალთა შორის, სადაც ტატიანა ლევიცკა შუკვანი ჭიდაობს და ამ მომენტისთვის აგებს ჯერჯერობით ესპანელ მეტოქესთან. და გიორგი, თქვენთან გადმოვალთ ისევე აი წეღანაი, რაც ვკითხეთ გიგის ამ ახალ ვითარებასთან დაკავშირებით, ეროვნულ ნაკრების წევრებთან მიმართებაში როგორ არის ამ შემთხვევაში სიტუაცია, გექნებათ ინფორმაცია პრაღაში ამ ხრივ რა ვითარებაა და როგორ პირობებში არიან ჩვენი მოჭიდავეები, ძიუდოისტები? თავად რა შეიძლება ევროპის ჩემპიონატს, იცით რომ ეს უნდა ჩატარებულიყო 2000 აპრილის თვეში, შემდგომ მე გადაიდო ივნისში, მე თვითონ ამ ნოემბრის თვეშიც ეს თარიღი შეიცვალა, შეიძლება ითქვას 4-ჯერ შეიცვალა და საკმაოდ რთულია ამ ხრივ, როდესაც კონცენტრირებული ხარ შენ რაღაც გარკვეულ შეჯიბრზე და მე იცვლება თუნდაც ის თარიღი, ასევე აქ ჩვენ ვლაპარაკობთ ის დაწესებული რეგულაციები, ასე ვთქვათ ის რაც არსებობს, ეს ახალი წესები გადაეწყო ამ ყველაფერზე. თუმცა მე ვიტყვი რომ ზაფხულის პერიოდიდან მოყოლებული ჩვენ აქტიურად ვემზადებოდით ამ თავარი ღონისძიებისთვის, წლევანდელი იცით რომ ოლიმპიური თამაშები გადაიდო, ასევე კი ბატონო, საერთაშორისო ფედერაციამ განაახლა მსოფლიოს ტურის ღონისძიებები, ჩატარდა მხოლოდ ერთი ღონისძიება, ეს იყო უნგრეთის გრანდსლემი და უკვე მიღებულია გადაწყვეტილება რომ იანვრის თვემდე ფაქტიურად არანაირი ღონისძიება აღარ ჩატარდება, განახლება ყატარის მასტერსის ტურნირით, რომელიც იანვრის შუარიცხვებშია დაგეგმილი. ასე რომ წლევანდელი ჩვენი მთავარი ღონისძიება არის კონკრეტულად ეს პრაღის ევროპის ჩემპიონატი და თუ ჩვენ ვიტყვით და ვისაუბრეთ იმ ნიშნულოვან ღონისძიებებზე, რომელიც 4 წლიან ციკლში დაუშვათ სპორტსმენები გადიან, როგორც არის ევროპის ჩემპიონატი, ის თავის სამი ღონისძიება, ეს არის ევროპის სოფლიოს ჩემპიონატები და ოლიმპიური თამაშები. გამომდინარე იქიდან რომ წელს ორი მათგანი ასე ვთქვათ გადა სოფლიოს ჩემპიონატი ამოვარდა,
ეს არის მათვის წელს უნიშნელოვანეს იღონისძიება გამომდინარე აქედან იქიდანაც რომ ჩვენ არ ვიცით თუნდაც მომავალში აი ოლიმპიურ თამაშებამდე რა ღონისძიებები დაიგეგმება ერთადერთი ამ ეტაპზე ცნობილია რომ ეს ყატარის მასტერსი რომელიც სოფლიო ჩემპიონატის შემდგომ რანგით ყველაზე მაღალ დონედ ითვლება და გულების მინიჭებლად იგივე ევროპის ჩემპიონატსაც ასპარეზობაც გათანაბრებულია გრან-პრის ქულებთან და იქ აქ მოპოვებული გამარჯვებაც ავტომატურად 700 დამატებით ქულას ნიშნავს სალიცენზიოთ. ასე რომ ძალზე მნიშვნელოვანია მათთვის აქ ასპარეზობა, თვითონ ჩემპიონატზე ჩასვლას რაც შეიძლება გუნდი ბოლო დასკვნით მოსამზადებელი პერიოდი ორნაწილად შეიძლება იყოს გაიყო, ნაწილი მათგანი მიწვეული იყო, უბრალოდ თლიანად იყო გუნდი მიწვეული უზბეკეთში. სადაც ადგილობრივ გუნდთან ერთობლივი შეკრება გაიარა დაახლოებით ორი კვირის მანძილზე და პირდაპირ იქიდან გაემგზავრნენ ჩხვიმიანი, ლეპარტელიანი, მატიაშვილი და თუშიშვილი ოთხი მათგანი 23 წლამდელებზე როგორც უკვე აღნიშნეთ ლუკა მაისურაძე და ტატო გრიგალაშვილი სადაც ოქროს მედლები მოიპოვეს ისინი დაბრუნდნენ საქართველოში და აქედან გაემგზავრნენ პირდაპირ და ასევე სამი მათგანიც ადგილზე საქართველოში ემზადებოდა შავდათვაშვილი, მარგველაშვილი და ღვინიაშვილი. იმ ხრივ რომ ჩვენ თქვათ რომ რაღაც ვიმყოფებით ფორმის რაღაც საუკეთესო ასე ვთქვათ პიკში ეს გამორიცხულია თუმცა თითოეულ მათგანს დაწყებული მარტისთვიდან როდესაც უკვე აქტიურად დაიწყო ღონისძიებების გაუქმება როდესაც გაუგებრაში იყვნენ იყო მოლოდინი რომ ჯერ ივლისში განახლდებოდა ღონისძიებები მერე სექტემბერში მერე და საბოლოოდ უნგრეთში თვითონ უნგრეთის ტურნირის განახლებამდეც ასე ვთქვათ ორი კვირით ადრე გახდა ჩვენთვის ცნობილი ეს ყველაფერი ასე კვირველია თავისთავად ისახება სპორტსმენზე და გადაწყობა ესე ფსიქოლოგიურად ძალიან რთულია და თანამედროვე სპორტში იგივე ეს დაწესებული რეგულაციები ჩვენ უნდა მივიღოთ და თვითონ აი ამ ნეგატიური მუხტიდანაც რაღაც პოზიტიურიც უნდა დავინახოთ და მე დარწმუნებული ვარ რომ ამ ევროპის ჩემპიონატზე მივახწევთ ჩვენ სასურველ შედეგს. ევროპის ჩემპიონატი ეს ჩემპიონატი როგორც უკვე აღნიშნეთ იქნება ერთ-ერთი სერიოზული შეჯიბრება, არ იქნება ადვილი გასეირნება, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მონატრებულია ყველა ჯდაობას და შეიძლება ითქვას რომ თითოეული ნაკრები ვინც კი ჩავიდა 40 ქვეყანაა დაახლოებით 355 მონაწილით საოლიმპიადო შემადგენლობით არის თითქმის ყველა ჩასული. ასე რომ საბრძოლო ისეთი ის იქნებას და დარწმუნებული ვარ მაქსიმალურად დაიხარჯება ყველა სავარაუდოდ კი. მით უმეტეს რომ როგორც აღნიშნეთ ოლიმპიადის სალიცენზიო ქულების დაირიცხება. იგი ისე შენთან გადმოვალ და შენი შეგირდები ასე ვთქვათ მონაწილეობენ უკვე ამ ჩემპიონატზე ხომ აი რასელი მათგან უკვე დიდებში ასე ვთქვათ. ოღონდ უკვე ერთ-ერთი კატეგორია, ანუ იქ 90 კილოში გამოვიდა ლუკა მაისურაძე. უბრალოდ ორჯერ მათი გადაწყვეტილებით თვითონ ამდან მოხდა რომ ორჯერ არ მოხდარიყო წონის კლება, იმიტომ რომ სპორტსმენთვის ძალზე ძნელია უკლეს პერიოდში. რაჩეს კი გაკეთებს. რაც შეეხება პირველ რიგში ვინც იქ არიან იმაცე ვისაუბრებ. კი ბატონო, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ლუკა მაისურაძეს და ტატო გიგალაშვილს, ახლა ყოველას მოიხსენება ყველა გულში მატკივარს თუ რა დონის ძიუდოისტები არიან და რა შეუძლიათ და მეც მაქსიმალურ ველი ყოველთვის მაქიდან უბრალოდ ერთი ამ ევროპის ჩემპიონატზე რაც ცუდი მოხდა და არ ველოდით და არ გინდოდა მოხდარიყო ერთ ჯგუფში შეხედან და მეოთხე ფინალში უწევთ ერთმანეთთან შეხვედრა რეიტინგიდან გამომდინარე მაგრამ ხო რეიტინგიდან გამომდინარე მაგრამ არც ეს არ არის პრობლემა სპორტია ეს ხდება მომხდარა კიდეც ძიმე წონაში რუსებიც ეგეთ დღეს არა 100 კილოში ვოდიშით რუსებიც ეგეთ დღეში არიან ორი ლიდერი ყავთ და ორი მეოთხე ფინალში ხდებიან ერთმანეთს დანარჩენსაც შეეხება აქ იყო ლაშა ბექაური უნდა იყოს ამ ევროპის ჩემპიონატზე ისევე ბაგრატ ნინიაშვილი და თვითონ ჩვენ გუნდში ვინც არიან დიდი პოტენციალი აქვს ყველას რომ ყველას აქ იმის საშუალება იმის შესაძლებლობა რომ როცა დაჭირდება საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ღირსეული შეცვლა იქნება და ღირსეული ასე თქვა ეროვნული ნაკრების კარზე აკაკუნებენ თან საკმაოდ ხვალიანად ბევრს შეღებულია კი ბატონო ბევრი იქ არის და აკაკუნებს და როცა საჭირო იქნება ეგრე შეღებენ ამის პირობას ვიძლებით კი ბატონო გიორგი იმ და გამოვაშენთან ისევე ესე ასე თქვა ერთგვარი შეჯამებასავით რომ გავაკეთოთ ფედერაციას რა თქმა უნდა
გარკვეული მოლოდინები აქვს ყველა ტურნირიდან და ყველა სპორტსმენისგან რაღაც პროგრამა მინიმუმი მაქსიმუმი აუცილებლად. თქვენ აი რასელით უკვე ზოგადად თლიანად ნაკრებისგან ამ ევროპის ჩემპიონატზე და ასევე იმაზეც გავაკეთოთ აქცენტი, რომ თქვენ ახსენეთ გუნდური პირველობაზე რა პრობლემა აქვს ჩვენს ნაკრებს, მაგრამ როგორც ვიცით, ამ ჩემპიონატზე არ ჩატარდება, ხომ, გუნდური ჩემპიონატი გარკვეული ამ რეგულაციების და იგივე კორონას გამო. ანუ გუნდური ჩემპიონატიდან დავიწყებ ამ კითხვას. გუნდური ჩემპიონატის ჩატარება, როგორც ასეთი წლის დასაწყისშივე, ცალკე ღონისძიებად იყო გამოყოფილი 28 ნოემბერს. ხო, ადრე იყო თქვა, რომ კვირა დღეს დავთავლებდა ამისი დიდი ტურნირი. კი, უბრალოდ ეხლაც განხილვის თემა და საავადოდ დიდია ჩვენ მაქსო საერთოდ წელს არ ჩატარდება ეს გუნდური შეჯიბრება. თუმცა საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებენ, შესაძლოა ჩატარდეს დეკემბრის თვეში. რა შეიძლება თვითონ უშუალოდ მოლოდინებს, გასაკვირველია ჩვენ როგორც უკვე აღნიშნეთ, მნიშვნელობიდან გამომდინარე თუ რამდენ მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება თითოეული მათგანისთვის, როდესაც სულ რაღაც 8 თვეში არც კი ოლიმპიური თამაშები არის დაგეგმილი და იმედია მომავალ წელს მაინც ჩატარდება. თითოეული მათგანისთვის ჯე პირველ რიგში ის ფაქტი, რომ მოხდა ეროვნულ ნაკრებში, ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი და აქ არის მთელი რიგი, ასე ვთქვათ, იმ გზის გავლა უწევთ სპორტსმენებს, რომ ერთია შენ მიაღწიო ამ ყველაფერს, მოიპოვო წარმატება და მე ეს ყველაფერი შეინარჩუნო. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც როგორც უკვე აღნიშნეს, კარს გიკაკუნებენ და თუნ თქვა იგრძნობა და ეს ერთი კონკურენცია კარგია, ჯანსაღი კონკურენცია, რასაკვირველია, ქვეყანა მოიგებს და ფედერაცია მოიგებს თვითონ სპორტსმენებით, რომ მოდუნების საშუალება არ ექნებათ და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ უფრო მეტ მედალს და მეტ გამარჯვებას, რაც ასე ძალზედ წყურია ქართულ ხალხს. ამ მხრივ ჩვენ რასაკვირველია, იგივე ევროპის ჩემპიონატზე, როდესაც გუნდის დაყენების თემა იყო, რამოდენიმე სპორტსმენს, ანუ ისეთი შესაძლებლობები აქვს, როგორც ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რომ შეეძლო რომ სხვებიც წასულიყვნენ, თუმცა განსაზღვრული დებულებით არის მხოლოდ და მხოლოდ 9 სპორტსმენი შეგვიძლია რომ წარვადგინოთ და შესაბამისად მიღწეულ იქნა რაღაც გარკვეული შეთანხმება საერთოდ ცვლთან მხრიდან, რომ ის სპორტსმენები დაუშვათ, ვინც ვერ წავიდნენ ამ ევროპის ჩემპიონატზე, ინარჩუნებენ შანსს, რომ იგივე ოლიმპიურ თამაშების დაწყებამდე, სადამ იქნება ბოლო უკანასკნელი ტურნირი, აი იქამდეც კი გაგრძელდეს ეს კონკურენცია და თითოეულ მათგანს მიეცეს იმის საშუალება, რომ თუნდაც აქ ნაჩვენები შედეგიდან გამომდინარე ჯერ დაეწიონ და შემდგომში მეორე უკვე რაღაც გარკვეულ ტურნირზე გადაწყდეს თუ ვინ იასპარეზებს უკვე. ძალიან სწორი მიდგომა ვფიქრობ. ოლიმპიურ თამაშებზე. და ასე ვთქვათ, ნენელა კი მივდივართ გადაცემის ბოლოსკენ და მინდა ასევე ვიკითხო ის სიტუაცია, რაც შეეხება დაფინანსებას, ხომ იყო გავრცელდა ინფორმაცია, რომ გარკვეულად შეიზღუდა ვთქვათ ფედერაციის და ძიუდოს ფედერაციის დაფინანსება, ეს რა პრობლემების წინაშე გაყენებთ იგივე როგორც ნაკრებებს, ასევე თვითონ მთლიანად ფედერაციას. რა შეეხება ამ საკითხს, ისევე როგორც ჩვენი ფედერაცია, ასე ვთქვათ, თვითონ სპორტის დაფინანსების პარამეტრები წელს პანდემიიდან გამომდინარე ზოგადად შემცირდა, ჩვენც აქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ამ მოუყევით ამ ყველაფერში, თუმცა მივიღეთ ეს გამოწვევა და სახელმწიფოსთან ერთად ჩვენ აქტიურად მჭიდროდ თანამშრომლობდით და ასე ვთქვათ, ერთი მიმართულება, რომ გამომძვრალიყავით ამ სიტუაციიდან, ეს ქამრების შემოჭერის პოლიტიკაზეც გადავიდეთ. იგივე ბიჭების გამგზავრება ხორვატიაში მოხდა ავტობუსით, თუმცა ეს გამოწვევაც მივიღეთ და ის შედეგი, რასაც ჩვენ ორი თემა არის წარმოუდგენია. კი, მაგრამ ამაზეც მზადვართ და გვერდში უდგავართ ისევე როგორც ისინი ჩვენ გვიდგანან და რომ არა ეს ხელშეწყობა რასაკვირველია გარკვეულწილად მოგვარდა, იმიტომ რომ აქტიურად მჭიდრო თანამშრომლობით იმ პრობლემებისა და გამოწვევების, ესე ვთქვათ, ერთად გააზრებით გავიარეთ ეს ყველაფერი და იმედია რომ მომავალში აღნიშნული პრობლემა არ შეგვექნება, იმიტომ რომ ძნელია, როდესაც ვიღაც ჩაფრინდება იგივე ხორვატიას რომ შევიღო და შენ ორი დღე გზაში ხარ, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა შენ ამასაც იღებ და ამარცხებ სხვებს და გადიხარ იგივე პირველ ადგილზე და საუკეთესო შედეგით ბრუნდები უკან. აი მაგით გიგის და გადავალ ისე გიგი, ეს ავტობუსით მგზავრობა კარგი ხო არ გამოდგა შენ თქვი და ხო არ დანერგავდით ლოგიკით ამ პრაქტიკას ხო არ დანერგავდით. მოგეხსენებათ, ხორვატია არც ისე მცირე მანძილია და რა ვიცი, მე მგონი რომ უკვე პრობლემა ახარ არის. თან ისეთი ძღოლიც ისეთი ყოს, რომ ძველი სპორტსმენი მოტიდავი და რაღაც ჩვენიანია და რაღაც ეს ცოტა გვიმსუბუქებს, ან ენდობი ისეთ გასთან რომ იცნობ და რაღაც და მართლა რა ვიცი, იყო ესეთი სიტუაცია ქვეყანაში, მოიტანა ამ პანდემიამ ესეთ მდგომარეობა და ჩვენ როგორც გიო ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, მზად ვართ ამისთვის, სხვანაირად არ შეიძლება ხარ ჩვენ რომ ის და ჩვენ ბიჭებს ის დაეწყო, რომ აი ავტობუსით ვერა და იქ ვერ წავალთ და ჩვენ ესე გვინდა ესეთ რამე არ ყოფილა,
უფროს მომწონილად ლაშა გუჯიძიანია მოგეხსენებათ და იმანაც მეც ერთად ბიჭებთან ერთად მივიღეთ ეს გამოწვევა ფედერაციამ რაც შემოხდა რისი საშუალებად ქვეყანაში არის გამომდინარე აქედან სხვა გზა არ არის ახლა არ ვართ ის კატეგორია არ არის ნაკრები ეს რაღაც პრეტენზიებზე ცხოვრება სამწუხაროდ ხანდახან არასასიამოვნო როგორც მოიტანა სიტუაცია მავდექით და ჩვენც გავრისკეთ გადავდგით ეგნაბიჯი და არ დავიხიეთ უკან და ჩავედ და მახსოვს იმ გუნდების სახეები რომ შევედით ქალაქ ორეთში რომ ჩავედით გავარკვიეთ რომ სად უნდა მივიდეთ თუ ტესტი უნდა ავიღოთ ტენტია გაშლილი იმას და დარბასთან თუ დროა მოუყვები და ეს ავტობუსი რომ მივაყენეთ გავიხედე რუსეთის ნაკრები დგას ბერძნები ფრანგები ვიღაცები და ჩამოვედით ავტობუსში და ხალხი გავოცებული აეროპორტიდან მოდიან რუსეთის ნაკრებს ქალებში მოგეხსენებათ ახალგაზრდებში თეა დონგუზაშვილი ჩვენი სახელოვანი ძიუდოისტი წვრთნის და იმას ეკითხებიან აეროპორტიდან მოვიდნენ და საქართველოსთან მოდიან ავტობუსი. გაახლოებით იმას გავს ეს ომში. ტაჟგიკრავდნენ. ომში ცხენით ვაგზავნიდნენ სამშობლოში მოვიგეთ და ტაჟგიკრავდნენ იქ ვინც იყო გაოცებული გიყურებდა ხალხი. რაღარი ისტორია ძალიან მართლაც უნდა ისეთი რამ ქვეყანას როგორც უჭის ჩვენ ხვიდან რაც შეიძლება გვეჩნდეთ თუნდაც მადლობა ვიჭებს რომ ესეთი შედეგი აჩვენეს ასეთი რთული გზა. ისე იაპონიაში ვარ გავემგზავრებოდით ავტობუსით. გემი ჩაგდეს ვერ გავკაჩოთ ხოლმე ევროპაზე ევროპის მასშტაბით შეგვიძლია წრე დავარტყათ ცოტა გვაკლია. კარგით, ამხიარულ ნოტაზე ასე ვთქვა და პლუს კეთილის ურულებით რა თქმა უნდა პირველ რიგში ევროპის ჩემპიონატ შეეხება, მინდა ჩვენ ძიუდოისტებს წარმატებები უსურვო, რაც შეიძლება ბევრი მედლები და უმაღლესი ხარისხის. მინდა მადლობა გადაგიხადოთ გადაცემებში მოგობრობისთვის და ამით დაგეშვიდო ძიფასო რადიო მსმენელებო ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა მომავალ შეხვედრამდე. მადლობა თქვენს. ყოველ ხუთშაბათს 15 საათზე და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. რადიო ჯორჯიან ტაიმსი FM 92.3 ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით.